ავტოსაგზაო შემთხვევა თბილისში, რომელსაც ერთი ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. გარდაცვლილია დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი. შემთხვევა კი სულ ცოტა ხნის წინ მარშალ გელოვანის გამზირზე მოხდა, როდესაც დასუფთავების სამსახურის მანქანას მერსედესის მარკის სამარშუტო ტაქსი შეეჯახა. თვითმხილველთა ინფორმაციით მძღოლს საჭესთან ჩაეძინა და სავარაუდოდ სწორედ ეს გახდა ავარიის გამომწვევი მიზეზი. ავარია და კვდარია უკვე, ბიჭი აღარ არის. ჩაძინებია უმძღოლს, როგორც ძახილი. ჩაეძინა მარშრუტკის ძღოლსა და ეჯახა რა თქმა უნდა. უკანა მხარეს არის დათვლილი. და ჩამოვარდა. ზედვე მიაჭვრიდა რა. მოძრაობდით, ყუთან უნდა გავჩერებულიყავით და ნაგავი უნდა აგოზე, როგორც წესი არის რა. და ამასობაში უკნიდან შეგვეჯახა ეს მერსედესის მარშრუტი. ზედმიაჭმლეტა ერთ-ერთი და მეორე გადმოვაგდო აქეთ ბერზე. ჩამეძინავ ესე იძახის.